სახალხო დამცველის შემდეგ კონტროლის პალატას კოალიცია არჩევნების თავისუფლებისთვის მიმართავს. კოალიცია ნათია, მოგელაძისაგან, მმართველი, გუნდის, მიერ, ორგანიზებული, ღონისძიებების, მათ შორის, რესტორნებში, გაწყობილი, სუფრების, შესახებ, ფინანსური, ინფორმაციის, გამოქვეყნებას, ითხოვს. ნაციონალური მოძრაობის მიერ პედაგოგებთან გამართული შეხვედრები არჩევანის თავისუფლების წევრების განცხადებით პარტიულ და წინასაარჩევნო ხასიათს ატარებდა. მასწავლებლები მიკროავტობუსებით უფასოდ მიიყვანეს, შემდეგ კი ალაფურშეტით გაუმასპინძლდნენ. კოალიცია ნათია მოგელაძეს ამ ღონისძიების შესწავლას და რეაგირებას თხოვს. მოხდა უფასოდ გადაყვანა მოქალაქეების და მერე შემდეგ უფასო ალაფურშეტების გამართვა, რაც ჩვენი კანონით, მათივე მიღებული კანონით არის დარღვევა, რადგან პარტიას ეგრძელება უფასო მომსახურების გაწევა მთელი წლის განმავლობაში. ნაციონალური მოძრაობის წევრები პედაგოგებთან შეხვედრას და მათ გამასპინძლებას კანონდარღვევად არ მიიჩნევენ. ეს ვერ იქნება წინასაარჩევნო პროცესი, იმიტომ არჩევნები დანიშნული არ არის და ასეთი შეხვედრების უფლება აქვს კანონის პარაგრაფში აბსოლუტურად ყველას, როგორც ოპოზიციას, ასევე პოზიციას. კონტროლის პალატას ამ კვირის განმავლობაში მეორედ მიმართავენ. ორი დღის წინ ამ უწყებას ოფიციალური წერილი სახალხო დამცველმა გაუგზავნა. ომბუდსმენმა კონკრეტული დარღვევები გამოავლინა და კონტროლის პალატას რეაგირება მოსთხოვა. მოველი კონტროლის პალატისგან კონკრეტულ პასუხს დადგენილ ვადებში ჩემს რეკომენდაციებზე იქ იყო არა ერთი, არამედ რამდენიმე რეკომენდაცია და ასევე მაინტერესებს თქვათ, რას აპირებენ იგივე სხვადასხვა რეგულაციების შემუშავების კუთხით იმისთვის, რომ დაბარებულ პირთა უფლებები უკეთესად იყოს დაცული. კონტროლის პალატამ სახალხო დამცველის საპასუხო განცხადება გააკეთა, თუმცა გიორგი ტუღუში პასუხს ბუნდოვნად მიიჩნევს. კონტროლის პალატა მოქმედებდა და გააგრძელებს საქმიანობას პოლიტიკურ კორუფციასთან მიმართებაში, კანონმდებლობით განსაზღვრულ ჩარჩოებში. დაინტერესდება თუ არა უწყება ამჯერად ნაციონალური მოძრაობის ფინანსური საკითხებით, ამ კითხვაზე კონტროლის პალატისგან პასუხი ვერ მივიღეთ.